დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი რაც შეგვიძლია გავაკეთოთ არის ის, რომ მოვძებნოთ თანამოაზრეები და გავერთიანდეთ, იმიტომ რომ ერთად ამ ერთობლიობით შეგვიძლია ვიბრძოლოთ მართლაც თავისუფალი, სამართლიანი სახელმწიფოსთვის. ზუსტად ამიტომაც მე მოვძებნე ჩემი თანამოაზრეები, რომელთა უმეტეს ნაწილს არც კი ვიცნობდი მანამდე, იმიტომ რომ ზუსტად ამ ერთობაში არის ის ძალა, რომელიც გვამოძრავებს, ეს არის ერთობა, ის ძალა, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ გავაკეთოთ ვიმუშაოთ ცვლილებებისთვის, რომელიც ამ ქვეყანას ძალიან ჭირდება, დაუპირისპირდეთ უსამართლობას და ვიბრძოლოთ თავისუფალი, მართლაც დემოკრატიული, სოციალური და დემოკრატიული სახელმწიფოსთვის. თანამოაზრეებმა ერთმანეთი სხვა დროს ვიპოვეთ, მე მაგალითად საფხულში გავიცანიეს ადამიანები და ნახე, რომ აქ არის მართლაც რესურსი სხვადასხვანაირი ადამიანების, სხვა გამოცდილების, პროფესიის, სხვა გონის მქონე ადამიანების და ეს მოძრაობა რაღაცნაირად მე ვხედავ ამას როგორც ზვავის ეფექტს, ჯერჯერობით გუნდა, უკვე მოზრდილი გუნდა და მნიშვნელოვანი ეს მოძრაობა ღია შემოერთებისთვის, ეს მოძრაობა ღია, რომ სხვა ადამიანები, რომლებიც იზიარებენ ამ იდეებს, სოციალური დემოკრატიის სახელმწიფოს იდეებს, შემოუერთდნენ ამ მოძრაობას, რომ ეს მოძრაობა კიდევ უფრო გაძლიერდეს და მართლაც აზვირთდეს, აზვავდეს. ვისაც აქ ხედავთ, ეს ადამიანები სხვა ფორმით არიან ჩართულები წინააღმდეგობაში, იმ უსამართლობის წინააღმდეგ მიმართ, რომელსაც ხედავთ, სხვა საპროტესტო აქციებს შეიძლება ხედავდეთ მათ, სხვა საქმიანობაში და ეს მოძრაობა მართლაც დღეს არ დაწყებულა, ეს მოძრაობა დაიწყო უკვე დიდი ხანია, სულ ცოტა თვეების განმავლობაში მიმდინარეობს. უბრალოდ მას მიეცა დღეს ოფიციალური ფორმა, თორემ ყველა ადამიანი, რომელსაც დღეს აქ ხედავთ, არის აქტიური მოქალაქე. აქტიური მოქალაქე არის ზუსტად იმ თავისუფლების საწინდარი, თავისუფალი ქვეყნის საწინდარი და ჩვენი მოქალაქეობის გარეშე თავისუფალი სახელმწიფო არ არსებობს. ეს მოქალაქეები არიან აი ამ მოძრაობის წევრებიც.